ამ ავტომობილის ისტორია თბილისში ბევრმა იცის. ცისფერი ჟიგული ხუთსართულიანი სახლის მეოთხე სართულზე 90-იან წლებში მოათავსეს და მას შემდეგ არც კი დაუქოქავთ. მანქანის მეპატრონეებმა ჟურნალისტებთან საუბარი არისურვეს, თუმცა როგორც ამბობენ 90-იან წლებში მის პატრონს რამდენიმე ავტომობილი მოპარეს, რის გამოც გადაწყვიტა ახლად შეძენილი ჟიგული მძარცველებისგან ამხერხით დაეცვა. Randomly, ხნის წინ ერთი რომანტიული ისტორია მოვისმინე. Თითქოს ამ სახლში ცხოვრობდა ქვრივი, რომლის მეუღლეც საზღვაო ფლოტში მსახურობდა. ქმის გარდაცვალების შემდეგ ქალბატონმა მისი კუთვნილი გემით თან წამოიღო და ეზოში მიუჩინა ბინა, რადგან ქმარი გაეხსენებინა ხოლმე, თუმცა აქ მოსულებს აბსოლუტურად სხვა ისტორია დაგხვდა. ჩვენთვის საინტერესო სახლის კარი საზღვაო ფლოტის მაღალჩინოსნის ქვრივის ნაცვლად ახალგაზრდა კაცმა გაგვეღო. პროფესიით ქიმიკოს გიორგი ქუმციშვილს არც საზღვაო ფლოტთან და არც ქმარზე უზომოდ შეყვარებულ ქვრივთან არანაირი საერთო არ აღმოაჩნდა, თუმცა მისი და მისი იახტის ისტორიაც არანაკლებ საინტერესო აღმოჩნდა. 11 წელიწადი გავიდა და ეს ნავი ჩვენ ხელში არის პრაქტიკულად. შავ ზღვაზე ყოფილა, თურქეთში ყოფილა, თბილისის ზღვაც უნახი ამ იახტას და დღეს აგერ სახლში დგას ჩვენთან ლოტკინის დასახლებაზე. სამი წინ ყავდა 7.5 მეტრიანი სიგრძის ნავი, პოლონეთში აშენებული. ის საკმაოდ კარგი ნავი იყო, მაგრამ ასე ვთქვათ, მე ჩავთვალე, რომ გავიზარდე იმ ნავიდან რაღაც დამიპატარავდა ის ნავის და თბილისის ზღვა და ეს ასე ვთქვათ, ისე უნუკრიშ თაგონებით მინდოდა ეს რაღაც შორეული ნაოსნობების შავი ზღვა და ამ შემდეგ ამან განაპირობა სწორედ ის, რომ ის პატარა ნავი გავყიდე და შევიძინე შემდეგ ეს ცოტათი უფრო დიდი ნავი, თუმცა ახლა ვფიქრობ, რომ ესეც დამიპატარავდა, მე მგონია სამომავლოდ თუ მაქინა შესაძლებლობა კიდე მინდა უფრო დიდი ნავი შევიძინე. And I pretend that there's nobody there but me in this place. I get deep, yo, I get deep. What? Woo! ეს ქართველი ბაიკერის მახო ივანაურის მოტოციკლი. ავტოფარეხის უქონლობის გამო მან აი ასეთი უცნაური და კრეატიული იდეა განახორციელა. მამის კუთვნილი მოტოციკლის უცნაურ მდებარეობაზე აიტევის მახოს ქალიშვილი მარია საუბრა. მამა ჩემისა მოტოციკლეტია და სხვა დასაყენებელი ადგილი არ ქონდა და აქ გადაწყვიტა, რომ დროებით ყოფილიყო. უკვირთ ველოსიპედო ამანდ. ავტომობილი აივანზე და ჰაერში გამოკიდებული მოტოციკლი, როგორც ჩანს ქართველები იმაზე უფრო კრეატიული ხალხია, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს.